შენ იცი ეგ ანეკდოტი სანტასთან რო ირემი მივიდა. მოკლედ ესე წყვილში ხო უბია ირმები რა, სანტა კლაუსს თავის მარხილზე და სულ წინა ერთ-ერთი ირემი უკვე ასაკშია, ბიჭო, აღარ შეუძლია რა, ძლივს და აჩლახუნებს და მიადგა თოვლის პაპა სანტა კლაუსს კაცო და აი რა გინდაო რა, ამდენი წელიაო უკან არ დამიხევიაო, სულ შენ გვერდითა ვარო, ზედა ვარ გადაყოლილიო, რასაც ამთხოვ ყველაფერს ვაკეთებო და აღარ შემიძლიაო ძმაო. რა მოხდა? ბიჭო, ამ მოყინულზეო რო აი ატყლაშუნებ აბა მათრახსო და აბა მიდი და მიდიო და რო გავრბივართო 220-ითო კაცო და მერე უცბათო ამ აღვირს რო ამოიწეო და ვატორმუზებთო. იცი შენაო რო ტრაქში რქები მერჩმებაო და ვეღარ ვიტან უკვე დავბერდიო ახალგაზრდა ხო აღარა ვარო კაცო. ძალიან შავღუნდი აი მე სანტა ჩავარდა უხერხულობაში რას ამბობო კაცო წამოდიო გადაგაბავ სულ უკან არ არის პრობლემა. რომ მივიდნენ ამას ხო გვერდზე უდგა კიდე მეორე რა ხო და იმას ეკითხება სანტა კლაუსი რომ შენცო ეგ პრობლემა ხო არ გაწუხებსო რა რქები ხო არ გეჭმებაო მუხრუჭის დროსო და ამან შეხედა. არა ცუნცულ მე პირიქით კმაყოფილი ვარო. რა იდიოტობა ანეკდოტი. ეს ძალიან კმაყოფილი იყო პირიქით.